Esperanza, Esperanza, como sabe bailar cha cha cha. Esperanza, oh esperanza, como sabe bailar cha cha cha. ეგეც სიმღერა იქნება მაგარია. ხო, აი ისეთია. მოგესალმებით უფასო მაყურებლებო, თქვენი და კარგად ბრძანდებოდეთ. ჩვენთან სტუმრად არის ერთი მარშრუტკა პოსტივი. აბა, 3 2 შეგვიძლია. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, როგორც უკვე შეატყვეთ, სტუმრად ვიმყოფებით მარი ჩახვაძესთან. ამოვედით მე არ ვარ ამ ოჯახში. ასად ერთ წუთით ზარი დავრეკეთ და სრულიად უცნობი მამაკაცი დაგვხვდა. ახლა უნდა გავარკვიოთ რა უნდა ამ კაცს აქ და რატო არ ანებებს თავს ამ ლამაზ გოგონას, ხვიჩა მაღლაგელიძედ გაგვეცნო ეს უცნობი მამაკაცი და ეხლა გავარკვევთ რა ურთიერთობაში ხართ ერთმანეთთან და საერთოდ რა ხდება მარის სახლში. ძალიან საიდუმლო ურთიერთობა გვაქვს. არავინ არ იცის და შენ ეხლა ახადებ ფარდა ამას უნდა. ავხადე ხო ფარდა? თან რა ადგილას ავხადეთ ფარდა შეხედეთ. სახლი კიდევ ათვალიერეთ, მაგრამ ხვიჩას არ ეწყინება და ყველაზე მეტად აი ეს ვერანდა მოვეწონა და იქვე გადავაკეთეთ ერთი ძველი ცნობილი სიმღერა და ისე გავთავხებდი, რომ აი ამ სიმღერით მინდა დავიწყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ეს ვერანდა, ეს ვერანდა, ბათუმი ხვიჩა და ბავშვობა. ეს ვერანდა, ეს ვერანდა, ბათუმი ხვიჩა და ბავშვობა. მე თუ ზედ შეიძლება. სხვათა შორის ეს იდეა ასე სპონტანურად გაგვიჩნდა, მაგრამ მოვიფიქრეთ, რომ მართლა რაღაცნაირად კარგად გავაკეთებთ მე მგონი ამ სიმღერას. კი, არის ერთი კარგი გიტარისტი მჭირდება, კი, ქართული ტექსტი და ვინმე რომ მოძებნოთ, აი კარგად რო უკრავდეს გიტარაზე. ძვირფასო პოზიტივის ხელმძღვანელობა. რატომ თუ არ თქვენს წამყვანს ბატონ ზურაბ ანჯელიძეს ნელ-ნელა სკლეროზის ნიშნები ვერ ვერ ცნობს. არა, გიტარის ძეძებს. არა, გცნობ, მაგრამ სხვათა შორის რომ ვერ ცნობ, ეს არ არის ცუდი. ისეთ ფორმაშია ჩვენი ხვიჩა ამ ბოლო დროს. შეხედეთ, აპოლონის ტანი დაიყენა და თავიდან შეუყვარდა მარის ფაქტიურად. მარი, მოდი შენგან დავიწყოთ. ხვიჩას იგნოს საკუთარ სახლში ფაქტიურად. არა. მინდა რომ უფრო მეტად რაღაცნაირად, აი არასტანდარტულად ეხლა შეიძლება. დავბრუნდე სამზარეულოში? ჯერ არა, ამით ხომ არ დავიწყოთ, აი ეს რაღაცა ძალიან კარგი ის არის, აი ეს ბავშვობა გამახსენდა. აი ეხლა ნახე. ჩვენი გასართობი სტუმრისთვის აი სანეყვარი ადგილია, ასე ვთქვათ. ო, კი ბატონო, ნამდვილად. პირველად აი ვინც კი ო ბოდიში 1 3 1 3 1 3 ცოტა მე თავიდან დავიწყოთ. არა, მაგათი არა, თქვენი პირველი უნდა საუბრა, უნდა უნდა ჩემს კამერაზე იყო. არია? თორე გამოვიდა ძალიან. ბიჭო. ფეხი ამიწიე. აუ, ერთი ხო არ გავაკეთოთ მართლა. აი არა, რაღაცა სამ. მერე უკრავ, აი მერე მერე მერე. კი, კი, გავაკეთებ. არ იქნება ცუდი. ფეხი გაწიო, ფეხი. შტატელების სექსი. ძაღლებად ერთი. ძალიან შტატიოსანია. შტატიოსანია. ძალიან შტატიოსანი აღმოაჩნდა. მე ხო არ გამიწრილი წმობ არა? ეხლა დავიწყოთ, რა საუბარი დაიწყე, იქიდან აუ, დავიწყოთ. იქიდან დავიწყოთ, თორემ მშვიდან ვერ ვიწყებთ. ხო, აქედან ერთი. კითხე, ყველას ასე რომ ბელაქის გარდა. აბა ხო. შეიძლია. მოკლედ, მართლა აღფრთოვანებული ვარ ამ ვერანდით. მოხედავ, შემოცვლისთანავე სიმღერა მივუძღვენი. თან არ ვიცი ჩანს თუ არა როგორი მევენახე კაცი მყოლია ჩვენი მებაღე მევენახე ხვიჩა თოხი არ მაღლაკელი. გამიგდია ხელიდან ჩემი ბავშვობა. კი გადატოხნილია აქაურობა. ვაწყობ საქმეში, თან ვიმყოფებით რომელი სართული? მეოთხე, ხო? მეოთხე სართულზე აგერ ვაზი აქვს გაშენებული კაცს, რომელიც სადღაც 50 50 წლის კი ბატონო და ყველაზე მეტად მომეწონა კიდე აი ეს საოცარი სარეცხის გასაფერი გორგოლაჯე. მერე გეხვეწები ბავშვობაში დავამრე, ერთი სარეცხი, მოდი ეგ ვეყარი რა. ახლა გავძროლობ. ეს კარგად ამბია. სტრიპტიზი შედის? აი ხო, სხვას გექნება რაღაცა და გავკრიბოთ მერე ხო? ამის გაფენის რა ტურისტები ჩერდება რო სურათებს უღებენ ამას ყველაფერს. ამით მოგხიბლა ხვიჩა? ერთი ადგილია ისეთი აი საყვარელი ჩვენი სტუმრებისთვისაც და არა მარტო სტუმრებისთვის, აი ვინც კი გაივლის, გამოივლის, აი ეს აიღებენ და მონიშნული არის კიდევაც ბოლომებში. რა თქმა უნდა. ხვიჩას სარეცხის სხეული როგორ ზოგადად ბათუმის მართლა არა ეს ბათუმის გაპატენტებული არის. არა მართლა ძალიან მაგარია და ჩემი ბავშვობა და სოლოლაკი გამახსენდა ეხლა. ძველი ბათუმის ის არის. კოლორიტი კი ბატონო. დამახასიათებელი ესეთი სარეცხის გასაფერი თოკი და მახსოვს ლაბაჩი პატარა ვიყავი ბევრი დრო რაღაც შვილო ცოლს რომ მოიყვანო დააკვირდი რომ სქელი მაჯები მქონდა. რატო? ხო და რა მიზეზი რომ ვიკითხე რატო სარეცხის ტროს რომ მოერიოს კარგად რომ გაკაჩოს. მე არასდროს ვერ ერი 27 წელი. 27 წელია ეჯაჯბურება და ეჯაჯბურება. 27 წელია ეგ? ეჯაჯბურება. მართლა ესე იგი როგორ გაებინა დრო და 27 წელი არ არის სახუმარო ამბავი და მითხარი ესე იგი ამ ტროსის და ვენახის გარდა რით მოგხიბლა ხვიჩამ, ასე რომ ამდენი ხანია ეს კაცი შენ გვერდით არის და ასე ჰარმონიულად მიუყვებით ამ ცხოვრებას. აი მეც კიდევ მაინტერესებს. ხო, მართალია, არ ჩაუყრობ მაგ საქმეს, თორე იმდენ რამეს აღმოაჩენ. ჩემო დღესვე ჩაალაგო აი შემოგვეცი. ასაკში იყო კიდე მისაღები და ამბობ დღევანდელი გადმოსახედი. ძალიან არა, ხო არა, ჯობია. მე მეკაჩები ხო თქვენ მე მეკაჩები ხო არა შენ შემი ხო რომ ვერ გამკაჩავს. გაი, თავიდან დავიწყებ. დაწყებულია რომ გაგრძელებ. ხო, ფაქტიურად თავიდან გაქვთ დაწყებული თქვენ ცხოვრება, ხო, ესე შეიძლება ითქვას. მართლა ძალიან საყვარლები ხართ და მოდი ჯერ აი ამ ბათუმის მართლა ეს ერთი განუმეორებელი თავის დამახასიათებელი კოლორიტული ნიშნები უკვე ვთქვით და აი ზოგადად დარწმუნებული ვარ ეხლა განსაკუთრებულად უყვარხარ შენ აი მსმენელს და მაყურებელს, რომელიც შენ იცნობს და სხვანაირად სიტყვის გამოხატვა შეუძლია მე მგონი აქ ბათუმელს. კი, მაგრამ მე მჭირს ეგედან რაც საქართველოს ნებისმიერ კუთხეში ვარდივარ სცენაზე მინდა და ბათუმს რო შიშინობს. ბუნებრივი აქ არის შინაური კედლის გახსნი ანდაზა შინაური კედელი აი გადააკეთეს. ხო, რაღაც გარეული მგელი რა. რაღაც კი, ხო. ეს მომენტიც არა, ამიტომ თუ გააჩვენო უფრო მეტი ბათუმელ მაყურებელს, ვიდრე აჩვენებ ამან იცის შენი ყველაფერი. და მომთხოვნიც არის. რა თქმა უნდა, იმიტომ ყველაფერი იცის როგორ ვითარდებოდი ამას თვალს ადევნებდა ბავშვობიდან რა ვითარდებოდი რა ამ აივანზე, ამ ოთახში. თან ეს არის ადგილი სადაც დაიბადე და გაიზარდე, ხო? არც კი კითხავ ეხლა თბილისში უკვე დიდი ხანია ცხოვრობ და აი რომელი ბინა უფრო ახლობელია შენთვის, მაგრამ პასუხი ფაქტიურად ვიცი, მაგრამ მაინც ტყვი. ძალიან კაი ისე მილიარდერი მიკითხე რომელი ბინა უფრო ახლობელია იქ. რატო თბილისში რომ ბათუმი მეტი რა გინდა? არა, რომელი თვითონ სიტყვა მოიცავს. ენამ გიყივლოს. ხო, როგორც გურული სიტყვა ელანზე იცავს დროის და სივრცის. მანძილის უსწავს ხო ეს. კი ბატონო. არ გეწყვილოთ ხალხო, მაგრამ ბათუმი უფრო შეიძლება. რა თქმა უნდა, ჯიჯი, იმიტომ აქ ხარ გაზრდილი, დაბადებული და ეხლა რამდენი მოგონება ამოგიტივტივდება ხოლმე წარმოდგენილი მაქვს თვითონ აქ გამოვლისას კი და აქ როდესაც ამოხვალ და წეღან თან დღეს გავიცანი ხვიჩას დაიკო სხვათა შორის შენი მეზობელია ყველაფერს იქეთ ესთან ერთად, პური მივაწოდე და მგონის ლავაში გაგიჟდა ჩემი მე. ლავაშს ვაწოდე სურათს პანჯავი. ბევრი და ყველაფერი აქ ხდებოდა ბავშვობიდან და ამიტომ მიყვარს რომ ყველა დეტალი ვიცი აქ. ერთეული მოსახლის სუნთქვა ვიცი, ყველა გიტარა სად მეცადინეობდი? აი იმ ოთახში აი ოთახია ეგ ეხლა საძინებელი, ადრე იყო ზალა. აა კი ბატონო, აუ ამას. მშობლები რო არასოდეს არ უშვებდნენ ბავშვებს. კი ბატონო. ხო, ყველა მეუბნეოდი ოჯახში ესეთი ოთახი, ამიტომ ჩვენ განვაწყობთ და მოვუსწრეთ, რასაც ქვია, ცნება, ზალის ცნება და გავაკეთეთ და ეს. გეგმარება, შევცვალეთ და ვახმარებთ. აჰა, უგზალოდ ხარ. ამიტომ ხექებს რო გავიშვი, პირდაპირ ეკლესიაში მოვდი დასვენებაში. დასაცვენი. ჯვარი მღერია. 100 წლის შემდეგ. ხვალიდან ვიწყებთ რემონტს. არა, ხვალიდან სალას? ხვალიდან ვიწყებთ მუშაობას, რომ სალაში გამწესდე. მაგისთვის არა, რაღაც ცოტა ცოტა არა, ხო. იყო ოთახი, სადაც შეხვდა, შეხვდა და მე შეხმარებოდი და ესე და მარტო ვგრძნობდი შენო ხო იმას ელჩიქიდან შემდგომი მიდანაც და მადონას სერვისი და გიშეჭავს და რა არ შეიძლება. იქ რო განმარტოვდებოდი, ხო სხვანაირად მოდიოდა მუსიკა, სხვანაირად მოდიოდა ინსტრუმენტი და მე და ის ძველი ოთახი. აი, ხო და შეიძლება უფრო მეტი ეშხი ქონდა ამას ყველაფერს. ხო. აი მაგალითად შორლეტო სასახლეში იყო და უკრავდი, გამაგდებდნენ ერთი ოთახიდან მეორე ოთახში და მერე აბაზანაში შევარდები იქ დაუკრავდი, კარგი ატმოსფეროა. მე ძირითადად აბაზანაში მეცადინეობდი, კი. იქიდან შემოსასვლელი სადარბაზოში შევარდები, იქ უკრავდი და რა ნელა ვინაცვლები, გამიცნობ და მეზობ როგორც მუსიკოსს. ვიყავი ერთი ჩვეულებრივი პატარა ბავშვი თავისი სისულელეებით გაფიქსირებული რაღაც მოთხოვნებით, რაც იყო პატარა ბავშვი როდესაც საბჭოთა კავშირის პერიოდში. იგივე ერთი გადავამატო, გამოვიდა ისე არასაკუთრებო მგონი. არა. ნამდვილად მერე ცუდი გონიათ, რომ მე მგონია რომ ეს ძალიან კარგია. ადამიანი უნდა დარჩეს, სულ ბავშვი, მე დიდი ბავშვი უნდა დარჩე ადამიანი. და ისედაც ისეთ მძიმეა ეს ცხოვრება, რომ ახლა იქ კიდე თუ ძალით მოიმატე ასაკი და დაიტვირთე თავი, ხო, არაფერი არ მე დღემდე ბავშვი ვარ, ფისივი. არ მინდოდა გადაცემის გაშორა, მაგრამ პატარას გადავაყენებ. პრინციპში, ხო, ნამეტალი უკან დავბრუნდა, ხო? აი, ხო, გადაცემას ნუშა მეშლი ვიღებ და აქვე გავუშვი. იმედი ამოჭრია. შამდენი მოვაროთ. აუ, თემა დაიჭირა ეხლა და გააჭირა. ეს არის სხვათა შორის ბათუმური ყავა არა, ბათუმური კოფე. კოფე, კი, და გადასარევი და აქ რო ყავა ისმევა ბათუმში ტყუილია, არავინ არ ამას რო დალევ, ესე დაატრიალო და გადააყირავო. გადააყირავო ფინჯანი და მერე კი, ვიცი, კაცო, ყველაფერი ვიცი წინასწარ. იმდენი მკითხავები მოყვინა ჩვენთან გადაცემაში, რომ ყავით ვეღარ დავტვირთავ ახლა. მოკლედ, აქ დროის გატარება ზაფხულია. ჩვენ ეთერში როცა ზაფხულში. ზაფხული. ზაფხულია, ხო, მოგეხსენება ჩემ ჩაცმულობაზე ზრუნავს ბათუმის დასუფთებების სამსახური, ჩვენთან რატომ არ ჩაწვდიდი? რაღაცა ზრუნავს, რა იცი? ზაფხულურად კი ბატონო. ხო ჩაბარ კარგად. კი, გადასარევი. ზაფხულურად ჩავიცვი. ამ აირიდან გასვლა არ მინდოდა, იმიტომ რომ მთელი თავგადასავლები რაც ამ გვარში ხდება, შეგიძლია ამას ხალხური ადედნო კი ბატონო. პირდაპირ ამ აირიდან. ჩვენ დავიწყოთ სად ვიყვებით. ჩვენ ვიყოფებით გუბაში, რომელსაც ქვია ინზავორი. აჰა, კი ბატონო. არაქართული ლუთქახანა. ლუთქახის დასახლება, თუმცა რომ არავინ არ ამბობს ლუთის ქარხის დასახლება ესა. ლუთქახი. აქ ჩვენს უკან არის ზუსტად ლუთის ქარხანა. ბავშვობიდან მახსოვს ის ტბილის სული რო ამოდიოდა, ესე იგი მეორე დღეს შეიძლება ლუთი გეყიდა კარგი. აჰა, კი ბატონო. აი, რა შემთხვევაში იყო ტბილის სული და რაების მოწვევა საღამოობით არ მე შევედი ერთად. არა მარტო საღამოობით, აი არა მარტო საღამოობით. აბა, რითი ერთობით ესე იგი სტრატეგიული მნიშვნელობის ადგილი არის, ხო? ისეთი აი გასართობი ადგილია თან აი ყოველთვის მგონია რომ არის ვიწყობ ცოტას აი მთებიდან დაიწყება აი ესე ოჯახები რომ მოდიან ჯერ ზღვაზე. ჩხუბით. ჩხუბით, რა თქმა უნდა, ზღვაზე აბა ჩხუბით თუ არ წახვედი რა აზრი არის ზღვაზე? გაგრილდე უნდა მერე ზღვაში. წივილით მერე ეს დაბაზათი გამოსახულებული აივნიდან აივანზე. კოფეზე გადმოიკ. ო, ეს მთავარი. გადმოიკ კოფეზე. მე მიყვარს მაპატიე, მაგრამ მე მიყვარს და სალომე! სალომე! და 20 წუთი ეძახი. გამოყოფ თავს. რა იყო? სახლში ხარ? კი, და მე კიდევ არა ისე დაგიძახე. 20 წუთი. აცლოკებ ყუბას. სალომეს ეძებს ყველა 112-ში. ისე დაგიძახე. და ამ დროს ქუჩას წაძინება უნდა აივანზე. საყვარელი ადგილია. აივანზე ხო აქ ყველა ჯანმრთელი ციგარი არსები მწვანეში ხო იმას გეუბნები არ დამა იმას გეუბნებოდი რომ. დავდივოდი რატო გავუსვი ხაზი და იყო ასე სუბანი, რაში ამესახო ის სიყვარული არ იცოდი და ჩემი იქ არის სერია, არის ყველა მას ვარ რა კეთილები, 1165. ჩემ აქ არის სერია არის 1 1 1 1. რო შაპალატკა რაღაც მიგინაცვლებს. პირს რა გეტყვი ასე? ა, კი. პირს 1 1 1 მივადო. ნუ გადასარევი. რაც აქაურებს ძალიან მოსწონს ეს ჩემი ეს არჩევანი, რომ აი ესე ვაფასებენ მას და ძალიან პატივს ცემენ ამის გამო გაუორმანდა ჩემ იმედი სიყვარული ორჯერ გამარჯვებას მოვიგე. თბილისში გამოცემაში არის ეს მას ნიშნავს იმის, ხო? ხო, არც ბავშვის სახელს ემთხვევა, არც მეუღლის სახელს, არც მშობელს, არაფერს არ ემთხვევა, რას ნიშნავს რა? ხო არ ჩაუღრმავდი, ესე იგი კარგად, ხო არ გამოიკვლიე ვერ. ხო, ეს არის ეს უბანი, ეს გადასარევია ზოგადად ადამიანს თუ აკითხავს შენი ის ადგილი საიდანაც ხარ და სადაც ბავშვობა გაქვს გატარებული, სხვას ვერაფერს ვერ შეიყვარებ და ამიტომ ვუყურებ განსაკუთრებულად ეს აფასებენ აქაურები. მთელი საქართველო გაფასებს, რა თქმა უნდა და უყარს, მაგრამ აი ეს კიდევ შტრიხი არის ხაზგასასმელი ჩემი ადამიანობის, რომ არ მოწყდები, არ წყდები აქაურობას. ისეთი საჩუქარი გავუკეთე მე თვითონ ბათუმს, ანუ ვასახელე ბათუმი იმით, რომ მე თბილისში შარშან გამიჩეს საპატიო ის ცხოვრება და არა, ეგ კარგია, მაგრამ მე რაღაც ველოდებოდი, ბათუმის მერია გეიგე? ე? ეს კი, ანუ ესე იგი რისი თქმა მინდა, რომ ჯერ ბათუმის საპატიო. აი ესე დასძინა. გააპროტესტეს ესე იგი. გააპროტესტეს ეს რომ დასძინა მოტოციკლმა. ხო, ესე იგი ეგ მისახედი არის ეს ამბავი და გამოსასწორებელი მეც მივმართავ ბათუმის მერიას, რომ დროა უკვე ხვიჩა მაღლაკელიძეს მიენიჭოს საპატიო ბათუმელის წოდება. მეც მინდა ამაყად შემოვიდე ბენზინში. ამდენი ტაში არ იყოს საჭირო. არ მინდა არც საპატიო ბათუმი არაფერი არ მინდა, იმიტომ რომ არა, ეს თავისთავად მოხდება. რაღაც ჩაკიდეს მანიშნებს ლოკალი არ ციგა. აა, კი, ხო. არ მინდა არაფერი, მთავარია ჩემი ბათუმი იყოს კარგად, ჯანმრთელად, ხო, ქალაქი იყოს ჯანმრთელად. რა გინდა? აუ, რაღაცა კაი გიტარა. ამ კაი გიტარებს საჩვეულობ ხოლმე ერთმანეთს. მე მეგობრე ჩემთან უფრო მეტი რაღა ვიმეგობროს, აქაც არ მოგასვენებ. თბილისში ხომ ის ქონდა, რა ქვია მაგ სიტყვას კაცო, ატალახებული ჩემი სახლი. რა კაი სიტყვა დამავიდა. აბა მოდი ახლა ჩვენ ესეთი ექსპერიმენტი გავაკეთოთ. მე და მარიკ ვიმღერებთ. ნახოთ სიმღერის დროს თუ შეგვიშლეს გზას ან რომელიმე მოხოცილი, ან მუშა, ან ბოლგარკა. ბოლგარკა რა ქვია ბულგარული? ბოლგარი. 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 ბოლგარი თუ შეგვიშლეს გზას, იმიტომ რომ იგივე მშენებლობაა შენდება ქალაქი. რა თქმა უნდა, სხვათა შორის სტადიონიც აქვე ჩანს კარგი. ჯერჯერობით ჩანს. კი, ჯერჯერობით ჩანს და ნუ თუ ვერ დაინახავ რა ხდება, ხმას მაინც გაიგებ. ხმას მაინც, აი ამინდი რო გაიგო, როგორი ამინდია, მოდი გახვიდე შუა ქუჩაში და ახედოთ საკითხი. ტელეფონში ნახო. ა ტელეფონში ნახო. ჩვეულებრივად. აღა ერთი ექსპერიმენტი რომ მე ხომ არ გიშლი ხელს? არა, შენ გედაც. შორ სივრცეში მიფარფატებს ზაი მიდის ასე მარტო კევი. სულ არ მოჩანს არ როგორ ზაი მიდის ასე მარტო კევი. სულ არ მოჩანს არ როგორ გათხრა დაბრუნდება იგი მალე და მოიტანს შორი ძების ამბავს. მე ლოდინით ვიყარ დამფრინვარე. სხვა გახდება მე ალბათ არა. მე ლოდინით ვეღარ დამფრინვარე. სხვა გახდება მე კი ალბათ არა. შენც მე გიყვარს. ჯერა მოხვალ, მაგრამ აღარ გები. ბოლგარმა ისე ეს ბოლგარი რაღაცა კარგად.